Ripis Parkshi musikaluri teatrisa da sagaonpeno tsentris mshenebloba dasasrus uakhlovdeba akhali shenobebi Parkshi italiali arkitektoris Massimiliano Fuksasis proekti chendeba am arkitektoris proektebit mimdinareobs justitsiis sakhlebis mshenebobas. Spetsialistebi riqaze mimdinareb shenebloba saphaseben da ambobe rom tanamedrove tipis arkitektura mdzvel tbilis iersakhe mtlianat cheutsvala. Gela Kagoshvili უკვე მეათე წელია მთაწმინდაზე ნაღის ხიდის. ძველი თბილისის ხეც ყოველდღე უყურებს და ამბობს, რომ ახალ მშენებლობებთან შეგუება უჭირს. ერთადერთი რაც კაი არის, ერთადერთი გაკეთდა ეს სამება. მეტი ახლა რომელია ისეთი, აი პირიქით რო დაგისხვა კითხვა, აი რომელი მოგწონს არქიტექტურულად. არც ერთი. ძველი თბილისში მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. კულტუროლოგი ცირა ელისაშვილი ამბობს, რომ ახალმა მშენებლობამ ძველი თბილისის სახე მთლიანად დაუკარგა. ნებისმიერ არქიტექტორს ეძლევა მოცულობა და მოცემულობა, სადაც ის უნდა როგორც შემოქმედი, ასე ვთქვათ, იყოს თავისუფალი. მაგრამ აი ეს არის მთავარი, რა მოცემულობა ეძლევათ. თუ ამოცემულობაში წერია, რომ ლანდშაფტი არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაშინ ასეთ ოდიოზურ პროექტებს ჩვენ ვიღებთ. ძველი თბილისის არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი იხსენებს, როგორ შეარქვა მუსიკალური თეატრის შენობის მაკეტს გულივერის ბოტები. დღეს კი ამბობს, რომ ეს შედარება რკინის კონსტრუქციის რბილად შეფასებაა. არაფერს არ წარმოედგინა, რომ ეგეთი სიმახინჯე იქნებოდა. ბერვამ წინას გავიარე ბარათაშვილის ხიძე, ვიდიოდი აეროპორტისაკენ. დავინახე, რომ საერთოდ ძველი თბილისი აღარ არსებობს. აღარა ჩანს. დარეჯანის სასახლიდან დაწყებული ყველაფერი შეჭამა აი ამ შენობა. რიგაზე მიმდინარე მშენებლობებს უცხოელი ტურისტებიც აფასებენ. თბილისის ძველი შენობები ძალიან მომწონს. ეს შენობები პირდაპირ ქალაქის ისტორიას გიყვებიან. სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები რატომ არის ქალაქში ამდენი ახალი მშენებლობის მოთხოვნილება. თან ისეთი შენობები შენდება, რომლებიც ქალაქის არქიტექტურას არანაირად არ უხვდება. მე მითხრეს, რომ ეს ტურისტებისთვის კეთდება. ნუ უკეთებს თქვენს ქალაქს ასეთ რამეს. ახალი მშენებლობა რიყაზე იტალიელი არქიტექტორის მასიმილიანო ფუკასის პროექტით მიმდინარეობს. ნეტგაზეთის ინფორმაციით ამ არქიტექტორის პროექტის მიხედვით შენდება იუსტიციის სახლებიც.